საპრეზიდენტო არჩევნებამდე 6 თვით ადრე ბარაკ ობამას საარჩევნო შტაბმა ახალი ვიდეორგოლი გაავრცელა. წინ ასე ქვია დემოკრატთა ახალ საარჩევნო სლოგანს. კლიპში ბარაკ ობამას 4 წელია შეჯამებული ვიდეოს ნაწილი რესპუბლიკელთა კრიტიკას ეთმობა. ვიდეორგოლს მით რომნის პასუხი უკვე მოჰყვა. Worst financial collapse since the Great Depression. George Bush-ის დაცემული ეკონომიკის ინდექსი და სასო წარკვეთილი ამერიკელები. ბარაკ ობამას ახალი საარჩევნო კლიპი ახლო წარსულის გახსენებით იწყება. საარჩევნო ვიდეორგოლი 7 წუთი გრძელდება. მაშინ საუბარია თუ რამდენიმე მდგომარეობაში იყო შეერთებული შტატები მაშინ როცა ობამა პრეზიდენტი გახდა. კლიპის დიდი ნაწილი დემოკრატთა ადმინისტრაციის ეკონომიკურ და პოლიტიკურ მიღწევებს, ერაყის ომის დასრულებას, ოსამა ბილადენის ლიკვიდაციას და ალ-კაიდასთან ბრძოლაში მით რომნის კრიტიკას ეთმობა. ვიდეოკლიპის გამოჩენას ობამას კონკურენტის პასუხი მოჰყვა. ძალიან იმედგაცრუებული ვარ პრეზიდენტით. ის ცდილობს ბილადენის ლიკვიდაციის თემა პოლიტიკურ საკითხად აქციოს. ის ჩემზე უსაფუძვლო თავდასხმას ახდენს. მით რომნის განცხადებას შეერთებული შტატების პრეზიდენტი პასუხობს. ობამამ რესპუბლიკელების კანდიდატის ადრეულ გამონათქვამზე ირიბი მინიშნება გააკეთა. მოუწოდებ ყველას, რომ ზოგიერთი ადამიანის წინა განცხადებები იხილონ. საუბარია იმის შესახებ, თუ რამდენად მიზანშეწონილი იყო პაკისტანში ჩასვლა და ბინ ლადენის დაჯერა. მე ვთქვი, რომ ოსამა შევიპყრობდით და ეს ასეც მოხდა. არიან ისეთები, ვინც იძახიან ერთს და შემდეგ თავიანთი სიტყვები უკან მიაქვთ. სანაცვლოდ კი სხვა მოწოდებით გამოდიან. ახლა მათ ახსნას მოგცემთ. უკანასკნელი გამოკითხვის მიხედვით ბარაკ ობამას მით რომნი წამოიწია. ობამას 47, რომნის კი 46% აქვს.